Davos კიდევ ერთი ინფორმაცია ერთიოქრო და ორი ვერცხლი ქართველი კარატისტების წარმატება პოლონეთის საერთაშორისო ჩემპიონატზე ქალაქ კარპატში კარატეში ყოველწლიური საერთაშორისო ჩემპიონატი გამართა, რომელშიც საქართველოს შოტოკან კარატედოს კონფედერაციის გუნდმა წარმატებით იასპარეზა. და 26 მაისს პოლონეთის ქალაქ კარპატში ჩატარდა ყოველწლიური საერთაშორისო ტურნირი კარატეში. საქართველოდან ვიყავით გუნდი წარსდგენილი, ავიღეთ ერთი ოქრო და ორი ვერცხლის მედალი. მე ავიღე ინდივიდუალურ კომიტეში ორთაბრძოლაში აბსოლუტურ წონ კატეგორიაში პირველი ადგილი, 4 დამაჯერებელი ბრძოლა ჩავატარე და ყველა გამოიმარჯვე.